ღამეს კი მუშაობ. ანიქითა ყავაჯირი მიმაგრებულია რა, თვითონ მიაყობდა რა და რა ვიცი, მიაყობდა. სამართლების წესები არ იყო დარღვეული, ეს ადამიანი რო ჩაიცუცკა და რო აადგა ფეხზე, ბრუსხველა მოხდა და აი ეს იყო და ეს მეტი არაფერი. მუშაობდა ჩვეულებრივ რეჟიმში 10 საათიდან საღამოს 6-7 საათამდე ყველაფერი იყო რიგზე. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ღამის საათებშიც მუშაობდნენ როგორც არა, ასეთი რაღაცა არ გუშინ დაახლოებით 13 საათისთვის შემოყვანილი იქნა მოქალაქე ქვაცარვა ია ფრიდონი, 51 წლის მოქალაქე, ჩამოვარდნილი იყო სიმაღლიდან, აღენიშნებოდა ქალატვინის დახურული ტრავმა, დიდი დაჟრილი ჭრილობა თხემ კეფის მიდამოში, მარჯვენა თვალბუდის ჰემატომა, იყო მარჯვენა მხრის მიდამოს დაჟეჟილობა და მარჯვენა წვევის დაჟეჟილობა. ჭრილობა დამუშავდა, პირველადი ქირურგიული დამუშავება ჩატარდა. კონსულტირებული იქნა ნევროპათოლოგის, ყვარხსახის ქირურგის, ტრავმატოლოგის და სტაციონარში დაკვირვების მიზნით. მდგომარეობა სტაბილური იყო, არ გართულებული.